გავაგრძელოთ საუბარი სამკუთხედების სხვა თვისებების შესახებ და ვისაუბროთ იმ თეორემებზე, რომლებიც მტკიცდება სამკუთხედების ტოლობის ნიშნების გამოყენებით. რამდენიმე ასეთი თეორემა შემდეგი სახის, თუ მოცემულია ორი სამკუთხედი და ვიცით, რომ ეს ორი სამკუთხედი არის ერთმანეთის ტოლი, მაშინ ამ სამკუთხედების შესაბამისი მედიანები, შესაბამისი ბისექტრისები და შესაბამისი სიმაღლეებიც არის ტოლი, ანუ მათ აქვს ტოლის სიგრძე. რას ნიშნავს შესაბამისი მედიანა? შესაბამისი მედიანა ნიშნავს, რომ ტოლი გვერდებისადმი გავლებული მედიანა. ანალოგიურად განიმარტება შესაბამისი ბისექტრისები და შესაბამისი სიმაღლეებიც. ახლა ავარჩიოთ აქედან ერთ-ერთი თეორემა და დავამტკიცოთ ის სამკუთხედის ტოლობის ნიშნების გამოყენებით. ვთქვათ პირველი. დავამტკიცოთ, რომ თუ მაქვს ორი სამკუთხედი, ABC და DEC სამკუთხედი და ვიცი, რომ ისინი არიან ერთმანეთის ტოლი, მე მინდა ვაჩვენო, რომ თუ BC გვერდი არის EC გვერდის ტოლი, მაშინ ამ გვერდისადმი გავლებული მედიანები AN-იც და DK-ც იქნება ერთმანეთის ტოლი. რადგან სამკუთხედი ABC უდრის სამკუთხედ DEC-ს, აქედან გამომდინარე AB გვერდი უდრის DE გვერდს. კუთხე B უდრის კუთხე E-ს. რადგან AN არის მედიანა, ამიტომ ის BC გვერდს გაყოფს ორ ტოლ ნაწილად, ამიტომ BN არის CN-ის ტოლი. და ანალოგიურად, რახან DK არის მედიანა, ის EC გვერდსაც გაყოფს შუაზე. და EK იქნება KC-ს ტოლი. რადგან BC გვერდი უდრის EC გვერდს, BC-ს ნახევარი იქნება ასევე EC-ს ნახევრის ტოლი. ან BN უდრის EK-ს. თუ განვიხილავთ ამ სამკუთხედს, ABN სამკუთხედს და EDK სამკუთხედს. ამ სამკუთხედში, ესე იგი, პირველ სამკუთხედში მე მაქვს BN გვერდი, AN და მათ შორის მდებარე კუთხე, რომლებიც შესაბამისად უდრიან EK გვერდს, DE გვერდს და მათ შორის მდებარე კუთხეს. აქედან გამომდინარე, სამკუთხედის ტოლობის პირველი ნიშნის თანახმად მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ორი სამკუთხედი ABN და DK არის ერთმანეთის ტოლი. ამიტომ მათ მესამე გვერდიც უნდა გქონდეს ტოლი და AN არის DK-ს ტოლი. AN და DK ჩვენი მედიანები ყოფილა ერთმანეთის ტოლი. ახლა გადავიდეთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან თვისებაზე, რომელიც ასევე მტკიცდება სამკუთხედის ტოლობის ნიშნების გამოყენებით, ეს არის კუთხის ბისექტრისის თვისება. ვთქვათ, მოცემულია კუთხე A და ამ კუთხიდან გავლებულია ბისექტრისა, AC ბისექტრისა. თუ ბისექტრისაზე ავიღებთ რაიმე წერტილს, ამ წერტილიდან კუთხის გვერდებისადმი გავლებული სიმაღლეები არიან ერთმანეთის ტოლი, ანუ R უდრის E'-ს. ამ თვისების დამტკიცება მარტივად შეგვიძლია ჩვენ მოცემულობის თანახმად კუთხე AMC, ეს კუთხე ამ კუთხის ტოლია, ალფა უდრის ალფა'-ს, ვინაიდან ესენი არიან ბისექტრისები. აქედან გამომდინარე, ეს მესამე კუთხეებიც უნდა იყვნენ ერთმანეთის ტოლი. ეს კუთხე უნდა უდრიდეს ამ კუთხეს. თუ განვიხილავთ ჩვენ ამ ორ სამკუთხედს
AC სამკუთხედს და ANC სამკუთხედს, AC გვერდი მათ აქვთ საერთო, ალფა კუთხე უდრის ალფა შტრიხს და ეს ორი კუთხეც არის ერთმანეთის ტოლი. ესე იგი მე ერთ სამკუთხედში მაქვს გვერდი, მასთან მდებარე ორი კუთხე, რომელიც შესაბამისად უდრის მეორე სამკუთხედში გვერდს და მასთან მდებარე ორ კუთხეს. ესე იგი სამკუთხედის ტოლობის ნიშნის მიხედვით ეს ორი სამკუთხედი არის ერთმანეთის ტოლი და მათ აქვთ შესაბამისი გვერდები ტოლი, ანუ MC უდრის CN-ს. ეს თვისებაც დამტკიცდა. ამ თვისების გამოყენებით მოდი გავაკეთოთ ერთი ამოცანა ასეთი სახის. თქვენ ეკრანზე ხედავთ ABC სამკუთხედს, სადაც კუთხე BAC არის 90 გრადუსის ზოლი. კუთხე BAC უდრის 90 გრადუსს. CN არის ბისექტრისა. AN-ის სიგრძე უდრის 5 ერთეულს და ჩვენ გვინდა ვიპოვოთ N-წერტილიდან BC გვერდზე დაშვებული სიმაღლის სიგრძე, ან გვინდა ვიპოვოთ NH-ის სიგრძე. წინა თვისების თანახმად, ან კუთხის ბისექტრისის თვისების თანახმად, N-წერტილი ეს არის ბისექტრისაზე აღებული წერტილი, BC და AC გვერდები, ანუ BC და AC გვერდები, ეს არის C კუთხის გვერდები. C წვეროდან გავლებული ბისექტრისაზე, CN-ზე მაქვს აღებული N-წერტილი და N-წერტილიდან მაქვს კუთხის გვერდებზე დაშვებული სიმაღლეები. და წინა თვისების თანახმად, ეს სიმაღლეები უნდა იყოს ერთმანეთის ტოლი. ანუ AN-ი პირდაპირ არის HN-ის ტოლი, რომელიც უდრის 5 ერთეულს. ანუ ჩვენი საძიებელი მონაკვეთის სიგრძე ვიპოვეთ HN-ი უდრის 5 ერთეულს.